ხალხმა ნახეთ როგორ ანათებს. ნახეთ რა მაგარია. ყველაფერი ჩანს, აი ყველაფერი ჩანს. და ძალიან მინიმალური ეს არის. Ანუ ცოტა სწავს რა, ძალიან ეკონომიური. ჩემი ფიზოც ჩანს, თუქანად ჩანს, ჩემი თუქანად დედის სახელი დავარქვი, რომელსაც ველოდებით. ეხლა აქ უნდა გავფინო სარეცხი და ადრე რო თვალებს ჭუტავდი, რომ მეთქი რა ამოვიღო, რომელი ნაჭერი გავფინო ტაშტიდან ამოღებული, ეხლა იდეალურად დავინახა. წეღანაი აქ ვიჯექი ჩემს ფლორა ფაუნაში და უყურე სერიალს და რომელიც დავამთავრე. აი ესე, ეხლა საქმის დროა. საათი რომელია და არის ზუსტად არ ვიცი, მაგრამ 9 საკლი, ხო, აი 9 საკლი 20 წუთი. ეხლა გავფენ სარეცხს და დღეც დამთავრდება. შევალ შიგნით, სადაც უყურებენ ყველანი ტელევიზორს, მეც მათთან ერთად აღმოჩნდები. ხვალე უნდა გავამზადო ფეხსაცმელების დასადებები. აი ადრე ჯოხები რო განახეთ იმით, რომ აი ესე დარეცხილ ფეხსაცმელები ესე არ დავალაგო, ზოგი აქეთ, ზოგი იქით და რაღაცა ლამაზი იერი მოვიფიქრო, რომ მაგასაც დატვირთვა ჰქონდეს რაღაცა ლამაზი რა, მარტო ჯოხები არ იყოს. ნახოთ რა იქნება. ეხლა გამოვიღოთ სარეცხი. მე ცხო კარგად ავჩარვარ ამ სინათლეზე. ბავშვები, ეს დროს მე ცუდა ვდიოდი ხოლმე. ახალგაზრდობას რა უთხარი, კი არა დაიმასა წმოვანებას და აი ესე იგი ხვალ მიდვარ ბაზრობაზე. მეთქი გარეთავან, უი ეს არ მიმიწევია, შუაში დგა. აჰა, დავაგდე. ეხა მინდა რომ რაზეც ამას მივაკუთებ და მინდა რომ სია ჩამოწერო თქვენთან ერთად, რა უნდა ვიყიდო. არ დამავიწყდა ეს, იმიტომ რომ მომიწყდება ხოლმე. ეს ამოძრე ტანს ზემოთ კადრში რომ კარგად ჩანდე, თმებსაც ყურებდება არ მიაქციოთ, იმიტომ რომ რიგს ველოდები აბანოში. აი ამ ფურცელს ხევ რვეულიდან, აშიც ვიწერდი წლების წინ რაღაცა, რა ქვია იმას, რეცეპტებს ვეღარ აფიქრე. ხო და იმდე ჯერ ამოხიე უკვე, რომ მე მგონი არაფერს, არასოდეს იქით არაფერი არ გამიკითხებია. ესე იგი, სანამ მახსოვს უნდა დავწერო, სანამ თქვენ შემახსენთ ის მაგიდის საერთოდ არ მახსოვდა, ხარ ორმა ადამიანმა დამიწერეთ, საერთოდ არ მახსოვდა. წეღანაშას ვთხარი შავი მიწა მინდა მეთქი და მაგის მეტი რა არის მოგიტანო. იქნებ ხვალე დავაყენო საშველი და წავიდეთ. პირველ რიგში მიდივარ რაც ძალიან აუცილებელია, და მოწნავ კალგოტკ, კალგოტკ არა ები, თორე მართლა კალგოტკას ვიყი. მეორე სარკე, ცოტა დიდი თავით თავისთვის, საუთოებელი მაგიდის რაღაცა, როგორ მოვიკითხო არ ვიცი, მაგრამ რაღაცას ვკავკავა. ბელი მაგი დ ა, ნუ მაგი და რა მივხვდები იმის ყიდვასაც ვაპირებდი საშრობისა, გასაშლელი რო არის, ხო იცით ის? აი რამდენიმე ვიდეოს წირვალაშამ დამილეწა, ხო და ისე გაამაგრა ქარბურბარა, რომ იყოც ვერ წააქცევს, ამიტომ გადავდე ყიდვა. შეასრულე, ან ლაყვაყედა ძალიან მოირყა რა და ის გაამაგრა ის შურუპებით რაღაცეებით ახლები დაუყენა, მოკლედ
იერი შეხედავით უძველია, მაგრამ იდეალურად მუშაობს. თავარია თავის საქმეს აკეთებს და უიდა მაინდა მაინც ახალი მინდა მე კი არ მქონდა ეგ მოტივი. ასე რომ ამოირიცხა სამუდამოდ ეგ ასე იგი 15 წელიწადსა და 15 წელი კიდე გატლებს. მე რა შემარცა მე იდოს ერთი და რაც უნდა თქვა უყური. მეოთხე. საჩუქრები ბავშვებს, ტყუპები. ტყუპები, არ შემეშალოს ბიჭები. დასაც მეレス მივხვდები უკვე ხლა ბავშვებს არავინ მომყიდის ტყუპებს. ერთნაირები, იმიტომ რომ ზუსტად ერთნაირები არიან. ეს ტყუპები არიან მესამე და მეოთხე შვილები ოჯახში. მესამე და მეოთხე ბიჭები. ანუ 4 ბიჭის მშობლები არიან. мама ცხადერ ჩაბოხსნეს უკვე თავში ხჩუბდა. არის ძალიან საყვარლები, ყავდა ძალიან მაგარი ბიჭები. მეშვიდე გოგო იქნება. მეხუთე. ანუშკი. ანუშიკი. ანუშკი. ეს ანუშკი ნიცა რომ ყავს ხოლმე ის დაიკო. იცი ეს ბავშვი ვინ არის? იცი ეს ანუშკი ვინ არის? ხალხო, ადრე მე ვთქვი. ეს არის ერთ-ერთი სასწაული. იგივე სასწაული რაც იყო. არის ჩვენი მარიამი. ილოს ჩავწერ და მოგიყვებით. სახატავი. ფორმა ზომას იქნახა. ტილო. ვითაც გახსოვთ და ვინც ახლები ხარ და რაღაცა მოკლედ მოგიყვებით მაგ ისტორიას ძალიან მოკლედ, რომ ჩემი მაროსო ვიცახი, ჩემი მარო არის, ჩემი მაზლიშვილი, რომელიც 11 წელი არ ყავდათ. და ყველანაირი მკურნალობა, ყველაფერი ჩაიტარეს, მიზეზიც არის ცოტდენ რა თუ არ ყავდათ. არაფერი წინაპირობა არ იყო იმის, რომ არ ყოლოდათ. ყველაფერი ცადეს აბსოლუტურად და ბოლოს ისე იყო, რომ ანუ კი არ ჩაიქნიეს ხელი და კი არ დაკარგეს იმედი და რაღაცა უბრალოდ შეეშვნა ყველაფერს და აი ამ სიტყვებით რაც იქნება იქნება. გააგრძელეს ცხოვრება. და იმ პერიოდში როცა გავიგეთ, რომ თამუნა იყო უკვე ორსულად და ეს კიდე ჩვენთვის იყო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ 11 წელი ყოველ თვე იმედი ცრუნდებოდა და ძალიან მტკივნეული იყო. და მეორე თვე სამ დღის თექიმთარო იყვნენ. გადამოწმებაზე, ანუ ტესტი რო დაიდასტურებინა ექიმს, რომ ნამდვილად ფეხი მეტი იყო, იმდენად დაუჯერებელი იყო. აღმოჩნდა, რომ მარიამი უკვე მუცელში 4 თვისკე იყო, ისე რომ სქესიც კი უთხეს პირველი ვეახოზე. ხო და ეს ყველაფერი მოხდა, რასაც უკავშირებთ, ეს ყველაფერი წამოვიდა ეს სასწაული დირბის მონასტრიდან. თამუნა მუშაობდა ალილოს მაღაზიაში, გამყიდველი. და იქ მივიდა მამაო დირბიდან, დირბის მონასტრიდან, რომელმაც დალოცა თამუნას და უთხრა, რომ მალე შენს რაღაცა ესეთ სიტყვებით გეყოლება, რაღაცა მსგავსი. თითქოს მიახვედრა, თითქოს ეს პირდაპირ სიტყვებით არ ვთქვია და რაღაცა პერიოდი დაუსახელა და რო გადავთვალეთ ზუსტად იმ პერიოდში აღმოჩნდა რომ თამნოული იყო უკვე ორსულად. ეხა ეს ანუშკი რომელსაც მე გეუბნევით ეს არის ოჯახში მეორე გოგო. ერთი ნიცა მეორე ძალიან უნდათ გოგოს ბავშვი მეორე უნდათ ძალიან და აღარ უჩდებოდათ არაფრით რა აღარ იმკურნალეს ამათაც და აი ყველანაირი მკურნალობა ჩაუტარეს და ექიმა უთხრა ბოლოს რა რომ ამ გოგოსაც და თავის დედამთილსაც ლალოსაც რომ ანუ აზრი არა აქვს. ყველაფერი გავაკეთეთ, რაც უნდა გავაკეთებინა და უბრალოდ ფულს ყრით და მეც ვერაფერს ვერ გავაკეთებ. არაფერ შედეგი არ არისო და წამოვიდნენ უკან, მაგრამ ლალი რომ იყვებოდა ანუ ბებია ანუშკისი მიყვებოდა რომ აი რა წამოვიდე თითქოს აი რა ვიცი ფრთები მოჭრილი რაღაცა მაგრამ გულში მაინც მქონდა იმედი და მეორე დღესვე თუ მესამე დღესვე წაიყვანეს წავიდნენ დირბის მონასტერში რადგან იცოდნენ ჩვენი მარიამის ამბავი რომელიც იქიდან წამოვიდა
წაიყვანეს დირბის მონასტერში და გზად ჯერ მცხეთაში გაიარეს. ამ მცხეთაში ვინც ყოფილიხართ, ალბათ უმრავლესობა ყოფილიხართ, სანამ მცხეთის ჯვრის მონასტერში აღხვათ, დაბლა წყაროა. და ის წყაროც მისცა მამაო და უთხრა, რომ დალიეთ თქვენ და მალე თქვენ შურსაც დაალევინებთ. თითქოს ეს იმედი უფრო ღვივდებოდა. ძალიან ღვივდებოდა და რომ მივიდნენ დირბის მონასტერში, გზად რაც კი სალოცავებს შემოხვდათ, ყველგან იყვნენ. დირბის მონასტერში რომ მივიდნენ, ამას ძალიან მოკლედ ყვები, ზუსტად მართლა, აი უბრალოდ რომ აზრი მინდა გადმოგცეთ. და იმ ხალხს მივცე იმედი, რომლებიც ამ მდგომარეობაში არიან. ვიცი, რომ თქვენ ყველაფერს ეჭიდებით. ვიცი, რომ თქვენ ყველა იმედს ეჭიდებით. მივიდნენ დირბის მონასტერში და აღმოჩნდა, რომ ის მამაო სხვაგან იყო გადაყვანილი, რომელმაც თამუნა დალოცა. თუმცა შემდეგ არ ვიცი რა და როგორ მამაოსგან გაიგეს ის, რომ თავარია სწამდეთ, თავარია იცოდნენ, მე არაფერი გამიკეთებია. ეგ ღმერთმა ქნა და თავარია წყვილს ჯეროდეს. და ყველა განსაცდელს გაუძლეს, არასოდეს იმედი არ უნდა დაკარგონ. ლალი მეუბნებოდა, რომ იქიდან ფრთა შესხმული წამოვედიო. ძალიან ბედნიერი წამოვედიო და სადღაც, ავიცი, მაქსიმუმ სამ კვირაში, ერთ თვეში დასჭირდა უკვე ექიმთან წაყვანა, რადგან დაიდასტურებინა ექიმს, რომ ნათია იყო ფეხვწი ბედი და სადღაც ერთი კვირის წინ ანუშკი დაიბადა. მეორე ისტორია, მეორე სასწაული, რაც ჩემ თვალწინ მოხდა. არ დაკარგოთ ხალხნო იმედი, ოღონდ მართლა. ვიცი რა ტკივილსაც განიცით, იმიტომ რომ მეხედავდი თამუნას, როგორ ნერვიულობდა, თამუნას როგორ ტკიოდა. ვიცი რა ნერვიულობაა ის, როდესაც გეკითხებიან, რომ რა შვები, შულს არა ჩე, არა მკითხები, რამდენი არიან. არა მარტო გარეშე პირები ხალხნო, არამედ შიგნით ოჯახშიც, თუნდაც დედამთილები, ძალიან ბევრი არის, რომელებიც ტკენენ. ძალიან უაზროდ და უფიქრებლად რაღაცა სიტყვებს ეუბნებიან, რომლებიც განადგურებ, თუ იცი ეს. და არ მესმის ამ ხალხის, იმიტომ რომ მე რომ მახსოვს ნანის დამოკიდებულება ესეთ რაღაცების მიმართ, არასოდეს გადაბრუნებულად არაფერი არ უთქვია და სუ იმას ეუბნოთ, არა უშავრაშულო. ძალიან დიდი დიდ როლს ასრულებს ემოციური მდგომარეობა. ძალიან დიდ როლს. და ვინც ესეთ რაღაცას ტკენთ ადამიანს, რომელიც ისედაც იცის, რომ ტკივა, თქვენ მღადაუმატებთ, მიეცით იმედი. რომც თქვენ არ გჯეროდეთ სიტყვით მაიც მიეცით იმედი, იმიტომ რომ ეს ხალხი იმედს ეჭიდება. ეს ხალხი ყოველთვე ელოდება და ერთი იმედიანი სიტყვა მათთვის ის იმედი უფრო ღვივდება. ის ნაპერწკალი უფრო მატულობს, ღვივდება და თუ რაღაცა 10%-ით ჯეროდათ და სწამდათ, უკვე 80-ით ჯერათ და ესე ამართლებს ეს ხალხი. ეს ამართლებს. ვინც ასეთ მდგომარეობაში ხართ, არ დაკარგოთ იმედი, იმიტომ რომ ჩემს თვალწინ ორი სასწაული მოხდა, ორი ბავშვი დაიბადა. ეს რომ ვინმეს მოეყოლა ჩემთვის, ვიტყოდი იმას, რომ არა და კი არ დავიჯერებდი და რამე არ დავიჯერებდი, მაგრამ რატომღაც სულ მეგონა, რომ ესეთი რაღაცა მაინდამაინც აი ჩემს ახლობლებში უნდა მომხდარიყო, ან აი ზოგადად აი სასწაულს რაც ეძახიან, რომ რაღაცნაირად ძალიან დაგეჯერებინა. ეხლა იმდენად კიდე ესე გავლილი ემოცია ის, რაც ჩვენ მოგვივიდა 5 წლის წინ, როცა მარიამი დაიბადა. ეს იყო აი რო ვერ გადმოსცემენით, ეს ის იყო. ეს ის ემოცია იყო, რომელიც არ ვიცი, აი მე საერთოდ არ განმოსხვავდი იმისგან, რომ მე უნდა მყოლოდა ბავშვი. საოცარი გრძნობა იყო, როდესაც თამუნამ დამიძახა და ტესტი მანახა და მკითხა. ეს ორი ხაზია 11 წლის ლოდინის შემდეგ. ეხლაც მებუძგლება და ორი ტესტი გააკეთა და მეორე ხაზი იყო ძალიან კრთალი.
Vera persoană obișnuită, vera obișnuită îmi asigură anari an arar. Ertii sunt chiar îl o colani săxși, ne tămu jerat cu. Da săxlis formitue mogulitic zid caviketi aptiacși, da idee tot a iseti testi romelit. Ikne cargat dauit sume bine, tămnu sunt chiar o jerat cu. Săxlis formit caviketi da aptiacși miuide, cara testi mînda medic. Da Gamitul meu mi-a spus că nu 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 mi-a spus Caigete, ha testida. Ai se tot cum are o pașiră de test, da, blara, da, da, ure, da, ise. Meore svelo de vista, esi ocue, talian muki orihazi. Atcum da, arawin arizota. Arawin, telitris mazilze, șevinahet, saidum, talian pe cel mai mult este. Ubrat este imitomova olero, harno, talian veri. Cui e romelic, ime ce brau ceva, da șcirdeba, ta ta șcirșeh se neba, rosa sta ulihdeba. Brot imi diar da cargut. Ez monagonia am bavia, rari ez cuentan mohta, da cuent sojaxi mohta. Telgris manzilze, Maria mu patrigo, imi tot avar cuit Maria mu pas. Maria mu pas ca gebul. Tunțanino, basta hipata. Magram telis troi se vițo di troi o Maria mi, ca viget Maria mu pas. Da, în toate dirbis, cu șoblis, în monastrii, în perzime, Maria mishat, is suhana idat, da, în toate, că lete Maria, Maria mi-unda opilio. Da, nino, asta e bada, ma gram, cu ce am tocaro, ar, Maria mi. Da, Maria mi da oricui. Telidris manzilze, uic au ebdit, ro, es upro, emoțiuri, ca uichata. Ovil marxuis gasulisas chuentan supraketdeba patara mainz. Ojaxis tsevrebi mainz da martla ojaxis tsevrebi uqavit erti shemamatebuli stumari qvalda da me bodeze davatsere ch'riala khagaldebit patara bode tslivs vipove chemi bavshobis nakhmari tetri da davatsere sitqa male mama gaxdebi. Davakarit testi chavde uchi da shevputet da acest video te ușic, ce am spus, dar măcole video obișnuiți am de tutiania, ce câteți liat năhot, tu ai năhot, mămțeret, da giling out, hai mi-da pe ușor ceva gădo, imași tunța, arce garis camuri, scolero ceva, viseu așa de întâi do, viseu tcuene scamo, ima da mi-ane viscamo visez, ce mă zahilis cirte bătro, imediat da gărgot, arce bobs halcum, martla arce bobs, is risit undacța. Da, sami otri chekis mere roca. Sheitunen da uqopneldeboda tamnas utkhari ro dro atko da miuetsit sachukhari da es ipo ragatsa. Saotsreba. Ase ro itsodet ro qolaperi khdeba. Itsodet ro male tkuens ojakhshits mokhdeba bedniereba. Ar miaktsiot aravis enebs uradgeba. Tkuen unda gtsa. Deci, tu când dacă cerudet, tu când să-ți rudet. Mi-e doar mai clar, se vops, is, deci tu dacă am dit. Da, e hlame. Da, e bun de bitual, an dilit, an romoval, achedan, da, n-a hot rabi hidet. Am de net calda tu iua cele, an tu rabi calda m-a văzut, dar și e bahadenet. Și ce-o vedem? Să-ți amintim. Troi pite.